Koalicija ქართული ოცნების ლიდერი ბიძნე ივანიშვილი რეგიონებში შეხვედრებს განაგრძობს. ივანიშვილი დღეს ტყიბულის მოსახლეობას შეხვდა და ქართული ოცნების პრიორიტეტებზე ისაუბრა. მისი განცხადებით, როდესაც კოალიცია მოვა ხელისუფლებაში, ტყიბულის მაღარო უფრო უსაფრთხო და მაღალ ტექნოლოგიებზე დაფუძნებული იქნება. Მუშებს კი ადამიანური ხელფასი ექნებათ. თემას ნოდარ ჩაჩუა განაგრძობს. პირდაპირ ეთერში ნოდარ, კონკრეტულად რა საკითხებზე გაამახვილა ყურადღება ივანიშვილმა სიტუაციისთვის? შეხვედრა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის დასრულებულია და ამ წუთებში უკვე გაემგზავრა ბიძინა ივანიშვილი თერჯოლაში შეხვედრის გასამართად. თავდაპირველად აქ გამოსვლა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა დაიწყო მეშახტის პროფესიასთან დაკავშირებით და ასევე იმ კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც შრომის კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც არსებობს მუშამოსამსახურეებზე, როგორც ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, მუშამოსამსახურეების შესახებ შრომის კოდექსი არ არის მუშამოსამსახურეზე მორგებული და იგი მორგებულია დამსაქმებელზე, ასევე უსაფრთხოების ზომები არის არ შეესაბამება სტანდარტებს და მუშების ხელფასი არის საკმაოდ დაბალი. მოგებზე დაფუძნებულ მაღაროებს არამუშაობს და რაც მთავარია, ხელფასი გექნებათ ადამიანური და არა ის, რასაც დღეს იღებთ თქვენ, და კოდექსიც იქნება ადამიანური და მორგებული იქნება თქვენსა და თქვენს ინტერესებზე. შრომის კოდექსი, რომელიც ამ ხელისუფლებამ შემოიღო, აბსოლუტურად გამამართლებელია და აბსოლუტურად არ იცავს მუშის პოზიციას და იცავს მხოლოდ დამქირავებლის და დღესაც როგორც კარგად მოგეხსენებათ, როგორც უნდათ ისე ექცევიან მუშას. ნებისმიერ დროს შეუძლიათ დაითხოვონ და ამით აშინებენ, რომ ხვალიდან შეუძლიათ სამსახურში აღარ მიიღონ და აიძულებენ, რომ მათ დაიჭირონ შესატყვისი პოზიციებიც. აი ეს მორჩობა, მეკვიდები თქვენ, რომ კოდექსი იქნება მორგებული მუშაზე პირველ რიგში და დაიცავს უფლებებს მუშამოსამსახურის და არა ხელისუფლების. ასეთ უნდა იყოს შრომის კოდექსი. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა დღეს ტყიბულელა მომრჩეველთან შეხვედრაზე ასევე ისაუბრა სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებითაც, როგორც ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში სასოფლო სამეურნეო კრედიტები იქნება საკმაოდ დაბალპროცენტიანი და ასევე გრძელვადიანი, რაც სოფლის მეურნეობის განვითარებას შეუწყობს ხელს. თავად სოფლის მეურნეობა კი, რომელიც თავად სახელმწიფოსთვის არ არის მომგებიანი, თუმცა არის ყველაზე კარგი და უმოკლესი გზა იმისთვის, რომ შეიქმნას დასაქმება. ასევე ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა იმ ნერგებთან დაკავშირებითაც, რომელსაც მის მიერ შექმნილი ლაბორატორია უკვე რამდენიმე წელია აწარმოებს და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის განცხადებით უკვე შექმნილია და ჩამოტანილია უნიკალური ენერგები, რომელსაც მოსახლეობა უფასოდ მიიღებს. სოფლის მეურნეობის აღორძინებით ჩვენ შეგვიძლია ასეულობით 1000 ადამიანი დავასაქმოთ ძალიან მოკლე დროში. მე ძალიან კარგად მესმის, როდესაც ოპონენტები ვაგრძელებენ, როდესაც პრიორიტეტად დავსახეთ ჩვენ, ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო სოფლის მეურნეობის აღორძინება, უდამ გვიგიჟინებდნენ, რომ ეს არის ეკონომიკურად არც ისეთი მომგებიანი დარგი. და ესე შემდგომ კრიტიკას ახორციელებდნენ, თუმცა როდესაც ნახეს, რომ არაფერი არ გაუვიდათ და უკეთესი მათ არაფერი არ გააჩინათ, ჩვენი პროგრამა გადაიწერეს უსირცულოდ, ოთხზე გაამრავლეს და თვითონაც ამას იმეორებენ. რატო სოფლის მეურნეობა კიდევ უბრუნდება იმას, რომ ყველაზე მეტი ხალხის დასაქმება სწორედ ამ დარგში შეიძლება. ბიძინა ივანიშვილმა დღეს ასევე მოწოდება გააკეთა მოსამართლეების მიმართაც, როგორც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა აღნიშნა, ის მოუწოდებს ყველა მოსამართლეს, რომ მიიღოს კანონიერი გადაწყვეტილებები, წინააღმდეგ შემთხვევაში კი ისინი პასუხსაგებენ კანონის წინაშე. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ, ჩვენ ერთიანი საზოგადოება უნდა შევქმნათ, ყველა ქართველს უნდა ეცხოვრებოდეს და მათ რიცხვში ჟურნალისტები, რომლებიც დღეს ძალიან ხშირად სამარცხვინო და სიცრუეს აჟიტირებას და ტვინის გამორიცხვაზე მუშაობენ, იქაც ძალიან ხშირად ძალიან ძიმე მდგომარეობა. თუმცაღა მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ მაქსიმალურად მოინდომონ და ჩაადგნენ ხალხის სამსახურში. მოავრცელებენ სიცრუეს. ჟურნალისტი ვალდებულია ობიექტური ინფორმაცია გააშუქოს. დაიცავით კანონი, ჟურნალისტებსაც ეხება კანონი. ბიძინა ივანიშვილმა დღეს ასევე ისაუბრა განათლების რეფორმასთან დაკავშირებითაც და ასევე ისაუბრა ჯანდაცვის სისტემაზეც, როგორც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა აღნიშნა. დღეს არსებული განათლების სისტემა არის ფასები ევროპული, ხოლო ხარისხი არის საკმაოდ დაბალი. რაც შეეხება ჯანდაცვის სფეროს კი, ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, დღეს არ აქვს მოსახლეობას ქონდეს ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, როგორც კოალიციის ლიდერმა აღნიშნა. ქართულ ოცნებას აქვს კონკრეტული გეგმა, თუ როგორ უნდა გახდეს განათლების ხარისხი უფრო მაღალი, ხოლო ჯანდაცვა იყოს ხელმისაწვდომი. მე შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში უკვე ბიძინა ივანიშვილი შვილი თერჯოლაში მართავს ამომრჩეველთან შეხვედრასაც, სწორედ თერჯოლელ ამომრჩეველს აცნობს კოალიცია ქართული ოცნების ძირითად პრიორიტეტებს. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ტყიბულიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.